Მრავალი დიდებული სარდალი ახსოვს საქართველოს ისტორიას, მაგრამ მათ შორის სულ რამდენიმეა, რომელსაც არც ერთი ბრძოლა არ წაუგია. დაუმარცხებელი გენერალი გიორგი მაზნიაშვილი დაიბადა 1860 წელს ქართლში, სოფელ სასირეთში, გლეხის ოჯახში. 1914-18 წლებში პირველ მსოფლიო ომში გენერალი გიორგი მაზნიაშვილი რუსეთის არმიის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული შემტევი სარდალია. Ის ბრწყინვალედ გეგმავს სამხედრო ოპერაციებს და მასთან, როგორც რიგითი ჯარისკაცი, უშუალოდ მონაწილეობს ბრძოლაში. ვარშავასთან მაზნიაშვილი მძიმედ დაიჭრა. ჰოსპიტალში მას იმპერატორის ქალიშვილები უვლიდნენ. თავად იმპერატორ ნიკოლოზ მეორემ ჰოსპიტალშივე დააჯილდოვა რუსეთის იმპერიის უმაღლესი სამხედრო ჯილდოთი, წმინდა გიორგის ორდენით. მაზნიაშვილი საქართველოში თებერვლის რევოლუციის შემდეგ დაბრუნდა და საკუთარი სახსრებითა და კავშირების გამოყენებით ახალი ქართული დივიზია ჩამოაყალიბა. 1918 წელს რუსეთ-თურქეთის ფრონტი დაიშალა. რუსის ჯარის სამშობლოში დაბრუნებას თბილისზე გავლით აპირებდა. ბოლშევიკები შეეცადნენ ამ ჯარის საშუალებით საქართველოში გადატრიალება მოეწყოთ და ბოლშევიკური რეჟიმი დაემყარებინათ. გენერალმა მაზნიაშვილმა უწინამძღვრა ქართველ მუსულმანთა საკავალერიო პოლკს. მოიშველია ჯავშან მატარებელი, დაამარცხა და განდევნა ბოლშევიკები. 1918 წლის 3 მარტს ბრესტის ზავით რუსებმა ბათუმი თურქებს დაუთმეს. თურქებმა ბათუმი დაიკავეს, გურიაში შეიჭრნენ და ოზურგეთს მიადგნენ. მაზნიაშვილი სათავეში ჩაუდგა გურია აჭარის სახალხო ლაშქარს. შეიერთა პროფესიული სამხედრო რაზმები და 6 აპრილს დინარე ჩოლოკთან გაანადგურა თურქეთის არმია. 1918 წელს აფხაზეთში შემოიჭრა დენიკინის არმია გენერალ მოისეევის მეთაურობით. 18 ივნის აფხაზეთის გენერალ გუბერნატორად დაინიშნა გენერალი მაზნიაშვილი. მან ქართული ჯარით, რომელშიც 300 აფხაზი მხედარიც ირიცხებოდა, ძლია მოისეევს და დენიკინელთაგან გაანთავისუფლა გაგრა, სოჭი და ტუაფსე. ამიერიდან მაზნიაშვილის წყალობით საქართველო კვლავაც ნიკოფსიიდან იწყებოდა. 1918 წლის 7 დეკემბერს საქართველოს თავს დაესხა სომხეთი. 17 დეკემბერს ფრონტის სარდლად დაინიშნა გენერალი მაზნიაშვილი. 18 დეკემბერს ბოლნის ხაჩიმთან, ხოლო 28 დეკემბერს შულავერთან განადგურებულ იქნა სომხეთის არმია. გენერალ მაზნიაშვილის შენაერთებს შეეძლოთ ერევნის აღება, თუმცა 31 დეკემბერს ინგლისის თხოვნით ნოე ჟორდანიას მთავრობამ ომი შეწყვიტა. 1920 წელს მაზნიაშვილი თბილისის გარნიზონს ჩაუდგა სათავეში. 1921 წლის 16 თებერვალს საქართველოში რუსეთის მე-11 არმია შემოიჭრა. გიორგი მაზნიაშვილი ტაბახმელის ფრონტის სარდლად დაინიშნა. ჟორდანიამ მობილიზაცია არ გამოაცხადა. მაზნიაშვილი სახელდახელოდ შეკრებილ ლაშქარს ჩაუდგა სათავეში. წინვალე გამარჯვებები მოიპოვა მტერზე. 1500 ტყვეც იგდო ხელთ. შეტევისთვისაც ემზადებოდა, მაგრამ 1921 წლის 24 თებერვალს ღამის 11 საათზე ჟორდანიას ბრძანება მიიღო. უბრძოლველად მოეხსნა ფრონტი და თბილისი დაეტოვებინა. 1921 წლის მარტში მაზნიაშვილი ბათუმშია. 16 მარტს დიდი ბრიტანეთი გაურიგდა რუსეთს და ხელი აიღო საქართველოს დახმარებაზე. ამავე დღეს რუსეთმა აჭარა მესხეთი თურქებს დაუთმეს. ბათუმში თურქული არმია შემოვიდა. 18 მარტს მენშევიკური მთავრობა საზღვარგარეთ გაიქცა. ბათუმი განწერული იყო. გენერალმა მაზნიაშვილმა გარს შემოიკრიბა ქალაქში მყოფი ქართველი მხედრები. აჭარელთა ლეგიონი, რომელსაც ასლანბეგ აბაშიძე მეთაურობდა, და 18 მარტს თურქეთის სარდლობას მოსთხოვა 1 საათში ბათუმის დაცლა. თურქებმა უპასუხოდ დატოვეს ქართველი გენერლის ულტიმატუმი. მაზნიაშვილი შეტევაზე გადავიდა, ძლია თურქებს ბათუმში, ბარცხანასთან, შემდეგ კახაბერის ველზე და ტრაპიზონამდე ზდია ასკერებს. 1923 წელს ბოლშევიკებმა შეიპყრეს და დახვრეტა მიუსაჯეს მაზნიაშვილს. თუმცა ორწლიანი წამების შემდეგ დახვრეტა ირანში გადასახლებით შეუცვალეს. რამდენიმე წელი ის საფრანგეთში ცხოვრობდა, მაგრამ უცხოეთში ყოფნა და მენშევიკებთან კონტაქტი მისთვის გაუსაძლისი შეიქნა. ისევ საქართველოს მიწაზე სიკვდილი ამჯობინა სხვაგან სიცოცხლეს. თავის სოფელში დაბრუნდა და რიგითი გლეხივით დაიწყო შრომა. ბოლშევიკებისთვის უიარაღო მაზნიაშვილიც კი საშიში იყო. 1927 წელს სტალინისტებმა ჯერ მისი ვაჟი შეიპყრეს, ხოლო შემდეგ თავად 67 წლის ჭაღარა გიორგი მაზნიაშვილი. 1927 წელს დახურიტეს. მე არც ბოლშევიკი და არც მენშევიკი გენერალი არავარ. მე ქართველი გენერალი ვარ.